ხარია რომ ბევრი გამარჯვებული ყავს დღეს სტუდიაში უნდა გადავინასხოთ ჩვენ ვერდით ვინაიდან გამორიცხული იყო რომ არ მოგვეწია ჩვენთან გადაცემაში ქვა ჩვენე შენი ხმის პროექტის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტის რუსთავიორზე გამარჯვებული რომელიც 2023 წლის გამარჯვებული გახდა როგორც კი აღნიშნეს საპა მიქევაძე კონსერვატორიის საფორტეპიანო ფაკულტეტის მესამე კურსის სტუდენტია გამარჯვება და ქვა ჩვენე შენი ხმის გამარჯვებულია საპა მოგესალმებით უკვე დამყოფი ხარ ჩვენთან სტუდიაში ძალიან მიხარია კიდევ ერთხელ შენი ჩვენთან ყოფნა და ელოდი თუ არა გამარჯვებას მოდი ეს გითხარი მოგესალმებით მიხარია რომ ისე თქვენი სტუმარი ვარ იცით რა იმდენად მოულოდნელი იყო ჩემთვის მიუხედავად იმისა რომ პროექტს ჰქონდა ძალიან ისეთი განვითარებადი ეტაპები და რატომღაც აი მინდოდა ძალიან რაც გასაკვირველია მინდოდა გამარჯვება ამ ყველაფრის მიუხედავად იყო ძალიან მოულოდნელი იმის იქიდან გამომდინარე რომ აი არ ვიცი ორმაგი ფიქრი მქონდა მამშვიდებდა ის რომ აი ვიდეოს ბევრი ნახავს და შეიძლება ამას ემოქმედა მამშვიდებდა ის რომ ჟიურის მოსწონს შესრულება თუმცა მართლა აი ბოლომდე არასდროს არ ვარ ხოლმე ზოგადად დარწმუნებული და არც ზედმეტად ვიმედდები იმიტომ რომ მერე იმედ გაცრობა ძალიან წარეა ვიცით ხო მოხიბულები თქვენი ვონკალი თქვენი ნიჭით როდესაც გესტუნეთ თუმცა ფინალში პროფესიონალები იღებდნენ სულ მონაწილეობას და კონკურენცია დიდი იყო ხო გასაკვირველია კი ფინალი იყო დატვირთული მართლა ძალიან პროფესიონალი მომღერლებით ამავდროულად იყო რასაკვირველია კონკურენცია, თუმცა იმდენად შეკრული და მეგობრული გუნდი იყო, რომ საერთოდ ვერ იტყოდი, რომ აი მოდი ახლა მე შენ შეგეჯიბრები, ერთმანეთს არ ვეჯიბრებოდით, არავითარ შემთხვევაში, უბრალოდ გქონდა ალბათ იცით რა იყო, უფრო თანადგომა იგრძნობოდა, საერთოდ არ იყო კონკურენტული დამოკიდებულება და იყო საოცარი, არ ვიცი, სიმშვიდე, სილაღე და სიხალისე მithumete sam ჯადოსნურ ახალი წლის პერიოდში. საბა, დღევანდელი გადმოსახედიდან რა მოგიტანათ ამ პროექტმა და მასში მონაწილეობამ და გამარჯვებამ რაც დავარია? უპირველეს ყოვლისა, აუცილებლად აღნიშნავ, რომ ეს არის ერთ-ერთი მართლა მასშტაბური და საოცარი პროექტი, რომელსაც აქვე ვუსურვებ უფრო დიდი წარმატებას და უფრო დიდ მასშტაბებს, რა საკვირველია. იმიტომ რომ ხა ნახვები არაკლია ნამდვილად, მაგრამ მეცაც უსურვებ. ეს პროექტი ჩემთვის გახდა საყვარელი პროექტი, სიამოვნებით მე თვითონაც უყურებ, გულშემატკივრობ და ამ პროექტმა ალბათ მომცა ეკრანთან მუშაობის ძალიან დიდი გამოცდილება, ეს მინდა აუცილებლად აღნიშნო, იმიტომ რომ რაღაცა გამათავისუფლა ბევრი კომპლექსებისგანაც, იმიტომ რომ არის რაღაცა მიუხედავად იმისა, რომ სტუმრობაზე ნეტა რომ უფრო შებოჭილი იყო თუ არა. და შორის აი შებოჭვისგან ეს გამათავისუფლა და მომცა ძალიან დიდი თავისუფლება და ამისთვის მადლობელი ვარ. მიხარია რომ რუსთავის პროექტებში გამარჯვება ყოველთვის წარმატების მომტანია სამომავლოდ. იმედი მაქვს და ასე ჯერა მეც კი ნამდვილად. ხან წერთ მუსიკას. კი. ხო, რამდენად განაგრძობთ და გეგმები როგორია? მუსიკის წერა არის ჩემი ცხოვრების თანდები და უდიდესი ნაწილი და ამის შეწყვეტას ალბათ არ ვაპირებ, იმიტომ რომ უდიდეს ძალას მაძლევს და ინსპირაციის წყაროდ რჩება. იცით საინტერესო ის არის, რომ ძირითადი პროფესია ჩემი არის საფორტეპიანო, კლასიკური მუსიკა, თუმცა იმდენად ერთმანეთთან მაშია ეს ყველაფერი. კლასიკური მუსიკა და songwriting-ი მიუხედავად ანუ სხვადასხვა ჟანრია საერთოდ. თუმცა იმდენად საინტერესოა ჩემთვის, რომ გონია რომ არასდროს არ შევწყვეტ და ძალიან დიდი გაგმები მაქვს ამასთან დაკავშირებით, მინდა ალბომების შექმნა და თქვენთვის აპირებთ მხოლოდ რომ დაწეროთ მუსიკა თუ კომპოზიტორობა შეკითხვა, იმიტომ რომ კომპოზიცია ცალკე თემაა და კომპოზიცია ალბათ ძალიან ხიბლავს კინომუსიკა და უფრო მინდა რომ კინომუსიკის მხრივაც რაღაც განავითარო. ეს ალბათ ხებს დაუწერ. როგორ არ დაუწერ? კი, რატომაც არა, მისი იდეიდან გამომდინარე, უბრალოდ ჩემთვის შექმნილს ალბათ ხვას ვერ მივწერ. თქვენვე შეასწრო. თუმცა მე რა თქვენ უკვე დიდი მომღერალი იქნებით, ქავერების უფლებას ხომ მისცემთ? რა თქმა უნდა. აი იმედი მაქვს თუ ეგრე იქნება. აი საბა დღეს ასრულე სახალხო ეთერში გინდა შენ მაგას. ხო, სიმღერის ეს მიწურულ მოდი ახლა რა მიგა. კი, აუცილებლად. ძალიან საინტერესოა რომ დღესაც ასრულებთ თქვენ დაწერილთან
ან საახალწლო საშობაო სიმღერას, რითიც ბოლო პერიოდში არ ვართ განებივრებული, ხო? თითქმის ერთი ორი თუ დაწერილა ქართველი შემსრულებლების მიერ. რა სიმღერაა, როდის დაწერეთ და? ეს სიმღერა გახლავთ საახალწლო საშობაო სიმღერა, რომელიც შევქმენი ერთი წლის წინ და პირველად წარმოადგენს საქართველოს ერთ-ერთ ჩემთვის ძალიან საყვარელ ადამიანთან და შემდეგ უკვე კონსერვატორიის სცენაზე მოხდა ამის ესე ვთქვათ წარდგენა და ეს სიმღერა გახლავთ ძალიან ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არის არ ვიცი ალბათ ახალია რაღაც სწორად ამ შეკეთება. მაგრამ სატელევიზიო თვალსაზრისით პრემიერა? არა, პრემიერა არ არის სატელევიზიო თვალსაზრისით, თუმცა არის იმ თვილია იმდენად რომ შეიძლება. მოვისმენთ დიდი სიამოვნებით ისევ რა გიშვით. კი ბატონო. აუცილებლად და ეს სიმღერა არის არ ვიცი ახალია რაღაც, იმიტომ რომ მგონია თქვენ სწორად აღნიშნეთ და ხშირად არის წერება საშუალო სიმღერები თან ინგლისურ ენაზე არის და აბა მაშინ გისმენთ დიდი ინტერესი. კი ბატონო.